აი და დღეს უნდა ყოფილიყო რაღაცა, ყოველ შემთხვევაში ესენი იმუქრებიან ეს კოცები, რომ თვის ბოლომდე თუ რაღაცას არ მოგცემთო, თქვენი მომოს გავათხოვებ, ბოდიშთებს ჟარგორისის, ფაქტურად ესეთი უტიფრული ჟესტები აქვთ ამადაი. რაღა რა რას რა ფაზაშია ქვეყანაში, ესე ვთქვათ, ბრძოლა არჩევნებისათვის. მადლობა, რომ გესტუმრე და მაქსიმალურად მინდა ინფორმირებული გადაცემო გქონდეს. მადლობა მოწვევისთვის. ანუ ქვეყანაში გვაქვს სიტუაცია, როდესაც როდესაც ხელისუფლება და ოპოზიცია ერთმანეთს ვერ ელაპარაკება და არ არსებობს ლაპარაკის რესურსი, ამაში დამნაშავე 100% არის ხელისუფლება. ეს არ არის პირველი საქართველოში ესეთი სიტუაცია, ესეთი იყო 90-იან წლების დასაწყისში, რა ვიცი, ესეთი იყო 2003 წელსაც. კი, 2007-ში, 8-ში, 9-ში, ესე იყო, არ ელაპარაკებოდნენ ოპოზიცია. შენ დიდი ბოდი შეხვდა ინგა გრიგოლიას უსმენი პარასკევს და გამახსენ და ინგა გრიგოლიას ასე ადგილები ცარიელი ჰქონდა, ეპატიჟებოდა, კონცერტები დაცემს და არ მოდიოდა ნაცემი. აი იცი, რაღაც ისე მსგავსებიან ესენი. აი იმ ნაცების პოლიტიკას ქოცები, რომ ტუპისალები ვიდგვანა რა. ზოგადად საბჭოთა მართსაჯულების სისტემა, რომლის იმედადაც ყველა ჩვენი ხელისუფლება ჩება საბოლოოდ. აუ რასორი ხარ. ყველა ერთმანეთს ემსგავსება, იმიტომ რომ თვითონ ეს ბოროტება საბჭოთა მართსაჯულების სისტემა ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ერთ შეხედვით ნორმალური იყო, აგიჟებს საბოლოო ჯამში და ნუ ახლა გიჟი ხო უნდა იყოს, როდესაც ომი არ ქონია, არაფერი არ ქონია, ერთმანეთთან არ გვიჭუბია ხელისუფლება და ოპოზიციას და ერთმანეთს ვერ ველაპარაკებით. აქამდე უცხოელი პარტნიორები ცდილობდნენ ჩვენს ერთად ლაპარაკს და ახალი სიგიჟების მოფიქრების მერე ესეც გახდა შეუძლებელი. ანუ ფაქტობრივად ქვეყანა ვართ მდგომარეობაში, როდესაც თითქოს ერთმანეთის მტრები ვიყოთ, თითქოს მართლა ქვეყანა იყოს დაყოფილი ქოცებად და ნაცებად, თითქოს იმის გამო, რომ ორ არანორმალურ ადამიანს ერთმანეთი არ ევასება. ამის გამო მთელი ქვეყანა ვართ რამ წლების განმავლობაში გადამტერებული ერთმანეთს. და თითქოს დაყოფი, თითქოს მე რამე გასაყოფი მქონდეს ქართული ოცნების წევრებთან, ვიღაც სხვა ადამიანთან, რომელსაც არ ვიცნობ, თითქოს იმის გამო, რომ მე ოპოზიციაში ვარ და ისინი რაღაცა ხელისუფლებას ხარს უჭერენ, რაღაცა მტრობა არსებობს და მტრობა არსებობს იმ დონეზე, როგორც აი ომი რომ მომხდარიყო ერთმანეთს, რომ მოკლული გყავდეს და შესაბამისად ერთმანეთს რომ ვერ ველაპარაკებოდეთ, ამ დონის ბოროტება არსებობს ჩვენ შორის, ანუ აი დევს მაგიდაზე ბოროტება, რომელიც ხელს გვიშლის სწორად ცხოვრებაში და ეს კეთდება, იმიტომ რომ ორი ადამიანი ერთმანეთში ვერ ვიგდება. ქვეყანა შეიძლება სამოქალაქო ომამდე მივიდეს, შეიძლება შუა აზიაში წავიდეთ, შეიძლება საგიჟეთი მოხდეს. სწორი ხარ, სწორი ხარ. და იმის გამო, რომ საკუთარ ამბიციებზე ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ თქვა უარი. ვერც ერთმა ვერ გაიაზრა სინამდვილეში რასთან აქვს საქმე. რა სისტემა ჩაიბარა მან და ამ სისტემას შეერწყა ბოლომდე და გახდა ჩვეულებრივი ბოროტება. ანუ ისტორიაში ეს ხალხი ჩაიწერება როგორც ბოროტება, რომელმაც ადამიანები ციხეში ჩასვეს თავისუფლად. ადამიანები მოკლეს, იმიტომ რომ ადამიანები ხო ციხეში კვდებიან ჩვეულებრივად ამ პარალელურ რეჟიმში. აი ესეთ ვერც კი ხვდებით 30 წელი გავიდა დამოუკიდებელი სახელმწიფო გვაქვს. გეგონება რამეში მჭირდებოდა ეს დამოუკიდებლობა, თუ საქართველოს სსრ გვექნებოდა. დამოუკიდებლობა ხო მართლა იმისთვის გვჭირდებოდა, კაცო, იმისთვის ხო იბრძოდნენ ჩვენი ხალხი. რომ ჩვენი ქვეყანა, ჩვენ თვითონ დამოუკიდებლად მოგვეწყო უკეთესად. აი კარგი რომ ამაში დიდი ბოდიში რა, მე მაინც ძველი ესე ვთქვა თაობის ყველა დეტალს ვიცნობდი კარგად და აი ისე კარგად მახსოვს, იცი, 2009 წელს ერთი აბალკინი იყო აკადემიკოსი რუსი და იმან თქვა და თორეთო ქართველებო, რამდენი მილიონი ტონა საქონელი შედისო საქართველოში და რამდენი გამოდისო. ცხოვრების დონე საქართველოს ძალიან მაღალი იყო, იცი, ძალიან მაღალი იყო. ეკონომიურად არ გვიჭირდა ელემენტარულად. გვინდოდა თავისუფლება. არც თავისუფლება, არც ეკონომიკა. აი აბსოლუტური გაღარიბება ხდება ხალხისა. აი ეს ჩიხში შევდივართ რა, იცი, აი რაღაცა მაინც ხო უნდა იყოს, რომ აი მოითმინოს და მოსათმინს აღარაფერი აღარა და აი ვერ ხვდებიან, მე მგონი ეს კოცები, რომ ძალიან დიტუბიკში შეიყვანეს ქვეყანა და ეს აფეთქდება შენ სწორი ხარ, შეიძლება შუა აზიისკენ წავიდე და არ ვიცი რა, აი რაღაც აი აფეთქდება ეს და აი გაუგონარი ჩიხი, აი კოლიზიაში ვართ რა, შესულება აფეთქდება ესე და აი შენ იურისტი ხარ და იცი აი ზღვათაშორის თვითონ შენი ისის მეგობარი ზურაბიც მოქნელი და გონიერი კაცი არის და იცი ეგება აი ამ თქვენ დაიწყოს შეძახილი რომ ყველა დავსდეთ რაღაცა, იცი აი მრგვალი მაგიდა ხო არსებობს ეს იდეა რა, იქ გადაწყდეს არჯობია ვიდრე შეუთანხმებლობა და მოურიგებლობა და მტრობა და შური და არ ვიცი აი მათა მაინტერესებს გამოსავალი ხო უნდა გამოჩნდეს რა. გამოსავალი ჩემი აზრით არის ის, რომ ჩვენ ქართველი ხალხი მივხვდებით თუ არა აწმყოს, აი რო ვამბობთ, რომ
რაცა წარსულზე რო ლაპარაკობთ რომ შემოესია მტრები და რაღაცა გვიჭირთ. ახლა ვართ ესე, მტრები გვაქვს შემოსეული. სიდუხჭირე შემოგესია. სიდუხჭირე კი არა, კონკრეტულად მტერი შემოგესია, კაცო, ანუ მტერი გვიზის ხელისუფლება, ანუ ქართველი ხალხი მტერი გვიზის. არა, მარტივად, ძალიან მარტივად, ანუ წარმოედგინეთ, როდესაც ყველა ჩვენი პარტნიორი, საერთაშორისო პარტნიორიდან აქამდე მიღწეულ აი რაღაც ჩვენ ხო რაღაც ნორმალური ურთიერთობები გქონდა, ვიღაცებს ნორმალური ქვეყანა ვეგონეთ და არა შუაზიის ქვეყანა. 30 წლის განმავლობაში ალბათ ეს შევძებით, ხო? ამ ხალხის თვალში ხო თავი გვეჭრება და ზოგადად პოზიციონირებთ როგორც სულელების ერთობლიობა, რომელსაც რა ვიცი, რომელსაც საერთოდ კაცმა არ იცის რა უნდა, ან დემოკრატია უნდა, დასავლეთი უნდა, ადამიანის უფლებები უნდა, რა უნდა. ერთადერთი ვიცით, რომ ერთი ადამიანი გვაზის თავზე, რომელსაც საკუთარი უსაფრთხოებისთვის, იმიტომ რომ თვითონ თავი მშვიდად ეგრძნო, ვერ მოიფიქრა ვერაფერი გარდა იმისა, რომ ყველაფერი ჩაეგდო თავის ხელში. უსაფრთხოების მოპოვება ეგრე ხო არ ხდება, რომ ყველაფერი შენს ხელში იყოს და ყველა შენი ეშინოდეს. უსაფრთხოების მოპოვება სხვანაირი თამაშით ხდება. და აღმოგვაჩნდა ადამიანი, მოვიყვანეთ ერთი მონსტრის გადასაგდებად მეორე მონსტრი, რომელსაც არანაირი თამაშები არ იცის და იძახის, რომ როგორც პირველი მონსტრი იძახდა, რომ ყველაფერი ჩემ ხელში უნდა იყოს, მე რო უსაფრთხოდ ვიყო, ზუსტად იგივე იძახის მეორე. ანუ ჩვენ ახლა ან ამას გავაანალიზებთ, ან მოვიფიქრებთ რამეს აქედან გამოსასვლელად, ან შედარებით ნორმალურ ხალხად ვინც ვთვლით თავს ამ ქვეყანაში, ისინი უნდა წავიდეთ ამ ქვეყნიდან. ძალიან მარტივი ამბავია სიამდვილეში. ან ეს ქვეყანა გადასარჩენია, მაგრამ რა ვიცი, მე საერთოდ ფიქრობ, რომ თუ რაღაც აი თუ მართლა ის ხალხი ვართ, ვინც გონიათ ამ სადღეგრძელოებს რომ ამბობთ რაღაცას ოშვებით რომ ქვეყანა ახლა არის ქვეყანა გასაჭირში. ამაზე უფრო დიდი გასაჭირი ამ ქვეყანაში კაი ხანს არ დადგება. თუ ჩვენ ამ წელს ვერ შევცვალეთ ვერაფერი ამ ქვეყანაში, ეს ქვეყანა იქნება შუა აზია და არა ის თავისუფლების მოყვარული საქართველო, რომელიც რეგიონში იყო დემოკრატიის ლიდერი და ასე შემდეგ. ეს უნდა გავიაზროთ. ნებისმიერ ფასად ეს უნდა ვქნათ. გიგი გულავას დაპატიმრება დღევანდელი. არის შანსი კიდევ ერთი ჩვენი, რომ აქამდე თუ ოპოზიცია კიდე რაღაცას ილუზიები ქონდა, რომ მოდი რაღაცაზე არ შევთანხმდები, ვივაჭრებ ასე ვიზებ. ახლა სავაჭრო არაფერი არ არის. ანუ ფაქტობრივად არავის არ გვაქვს სავაჭრო, ყველანი ვარ დაპატიმრების რისკის ქვეშ, ზოგადად ეს ქვეყანა არის გაღატაკების და გაუბედურების რისკის ქვეშ, შუა აზიის რისკის ქვეშ და ნებისმიერი პოლიტიკური ძალა, რომელიც არ იქნება კომპრომისისთვის მზად, დათმოს საკუთარი ინტერესები და დალაგდეს ისე როგორც არის საჭირო ამ ხელისუფლების შესაცვლელად, იქნება ამ ქვეყნის ისტორიაში როგორც მოღალატე. ნებისმიერ ეს უნდა ვილაპარაკოთ. ეს უნდა ვილაპარაკოთ. ქართულოცნებას აღარაფერი აღარ ეშველება ჩემი აზრით, მაგრამ ყველანაირი წითელი ხაზი გადავახეს როგორც ასეთი. ახლა ჩვენი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ არჩევნებამდე მივიდეთ, ანუ ძალიან რთული მისასვლელი, ეს არ არის ადვილი მისასვლელი. არჩევნებამდე მივიდეთ ნებისმიერ ფასად და ნებისმიერი პროტესტი. ნებისმიერი პროტესტი საერთო სახალხო იქნება თუ რაღაცა იქნება. აკუმულირება მოვახდინოთ არჩევნების მერე, რომ ზოგადად ქართულოცნებას ეს ყველაფერზე წავლენ, მათ შორის შეიძლება წავიდნენ გაყალბებაზე. უბრალოდ აღარა წავლენ, პასპორტები იბეჭდება, მეც ვიცი რა პირადობები. საბოლოო ჯამში ყველთელი ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობას ყველას უნდა ვთხოვოთ, რომ დაგვეხმარონ ამ ჭირის მოშორებაში, რა ჭირიც ახლა გჭირს რეალურად. და ყოველდღიურად, აი მართლა ყოველდღიურად ეს ესე ვერ გაგრძელდება. დღეს უგულავა დაიჭერეს, ხვალ ვიღაცას დაიჭერენ, ეს ჩვეულებრივი ამბავი არ იქნება. ჩვენმა მივიღებთ კატასტროფას ქვეყანაში, საბოლოოდ და რომელსაც ყველა დაინახავს. რა აფეთქებს ამ სიტუაციას, აი რომელი ადამიანის დაჭერა იქნება ეს, რომელი ადამიანის გალახვა. რაღაცაზე წამოეგებიან. რაზე წამოეგებიან, რაღაცაზე ეს აფეთქება 100%-იანი. უბრალოდ ჩვენი ამოცანა არის, რომ ამ აფეთქების შედეგები იყოს შედარებით მსუბუქი. ამიტომ უნდა ვეცადოთ, თუ ეს შესაძლებელია, უბრალოდ მე სანამ როცა კაცი ციხეში ზის, მე ამჯერა რომ რამე სიტუაციის და ტემპერატურის დაწევა არის შესაძლებელი, რამე მოლაპარაკება საკაცო. ამათ ესე გონია. ხო, მე მაგის ამჯერა ზოგადად, როგორც ასეთი, მაგრამ ყველა სამოცანა არის ახლა ამ საზოგადოების ნორმალური ნაწილი, მემარჯვენე ვიქნებით, მემარცხენე ვიქნებით. აუ, ბაბა, დიდი გულისხმობა, საერთოდ ფაქტები და გითხრა რა ეს. ახლა ეს რუსეთის პრემიერ-მინისტრი 11 წელს რომ მოკლეს. აი დაუკვირდი რა. ფაქტია, თელი ესე თქვა ტვინები, თავები, მემარცხენე ძალების და ევროპაში იყვნენ გაყრილები. მაინც აფეთქდა რუსეთში თებერვლის რევოლუცია, როგორ უხდა არც ერთი რევოლუციური და ესე ვთქვათ, დროშებით არავინ არ გამოსვლა. შიმშიმა გამოიყვანა. აი ეს ვიცი, ის არის რა ქვია, მამხილებელი დოკუმენტია, რომ რეპრესიები და დაჭერებით პრობლემა არ გვარდება. ვერ ხდებიან ესენი, მე აი სუ აი ესე თქვა, ახსენებ ხოლმე აბიძინას ნიკოლოზ მეორის ცხოვრებასა და ბესგაც სტერილური გახადა რასპუტინმა, რასპუტინი რა არის ის რო იყო. რომ მოკლეს კაცო კიევში, მაგათი პრემიერ-მინისტრი, აი სტოლიპინმა,
სტოლიპინმა სუყელა დაიჭირა ციხეებს და დანარჩენები გაიქცნენ დასავლეთში. ლენინის და ყველა ტროცკი და ჯანდავა და ოხრობა ყველა გაქცეული იყო, მაგრამ თავისით აფეთქდა. ახაც ესე მოხდება და ეს ხო მარტივზე მარტივია, მაგრამ ამან ან ისტორია არ უყვარდა, ან არაინტერესებს უკან გახედა. თვითონ გონიათ, რომ დაარღვევენ და ვერ მოდრიკავენ ქართველობას. მე არ ვიცი, აი უყურებ, აი გაოგნებული რაც ხდება. გიორგი, აი რომელმა იდიოტმა, მოი გიორგი კარგად იყვეს და ისა იაგო, არის შენ ეწევით ვარ ეწევით. თვითონ ძალიან ადვილი არის, სარში ვივედი გუშინ წინ, იქვე იყიდება და ერთი ბლოკის გამოტანა შეგიძლია. ლარნახევარი ჯდება ერთი ბაჭკა სიგარეტი. ძალიან კაი სიგარეტი ერთი გულის ვარ შორის და ჯოახ ღირს 6 ლარი ისეთივე კლასის სიგარეტი რაც ივაშია და აი რომელმა დებილმა მოიფიქრა ეს კონტრაბანდა მწალე ქა მთელი საქართველო. ესენი არიან იდიოტები. აი იზოიჯედეს გუგული მაღაზია იყო და ამოეფარნენ ამ ორ ბრიყსა თორე როგორ შეიძლებოდა 140 მილიონი ლარი გადის საზღვარგარეთ. ეკონომიკას ანგრევენ, იცი, იაღო ამითი და ეს ქვეყანა რაც მოუვიდა პეტერბურგს თუ პეტროგრადს 17 წლის თებერვალში ის მოხდება აქაც სიდუხჭირე ტოტალური არის, იცი? უნდა მიხვდნენ და არაპირებენ, იცი, არც შეცვლას, არც არაფერს. მე გონ ჩვენ აღარ უნდა ვიზრუნოთ ქართული ოცნების გამოსწორებაზე, ამას აზრი არ აქვს. ჩვენ ახლა უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ რაღაცნაირად საბჭოთა მართლმსაჯულების სისტემა დავშალოთ, იმიტომ რომ მე მაინც ჯერა ეს ნებისმიერ ესეთი ნაბიჯი. ჩვენ ძალიან დიდ ფულს ჩადებენ რა, კოორდინატორების არმიას დაიქირავებენ. მე მაგის ამჯერა, რომ ზოგადად ფულით შეიძლება პარალელად უსამართლოები აკეთო, პარალელად გინდოდეს რომ სამყაროში დარჩე მოთამაშეთ და ეგეთი რაღაცა გამოვიდეს. მე მაგის ამჯერა გულწრფელი რო ვიყო. ეს აქვს ხო დაგეგმილი აქვს ეს. ამ წუთას ჩვენი ამოცანა ქართულს ნება დამთავრებულია. ეს ვერ შეიცვლება ხა, რაცა უნდა პირიქით ნებისმიერ ესეთ ისტერიული ნაბიჯი, რასაც ისინი აკეთებენ, მათ დასასრულს აახლოებს. ეს გააკეთა საქართველოს ყველა ხელისუფლებამ. ეს გადაიტანა ყველამ ესეთი ისა. ეს ყველამ გადაიტანა და ანუ აქ თემა იმაში მდგომარეობს, რომ ესენი შეიძლება არჩევნებამდეც კი ვერ მივიდნენ. ეს საკმაოდ გული მიგზავს რა, რომ აქ რაღაცა ჩვენ საკმაოდ რთული სიტუაცია გვაქვს და ძალიან გონიურულად უნდა მოვიქცეთ ახლა. გირჩის აზრი რა არის, თქვენი სტრატეგია ახლა აი ამ სიტუაციაში. ახლა ნუ აშკარად მესიჯია ეს, რომ დედას გიტირებ დაგიჭერთ უყელასო. მერე ეს თქვენ ფერასთან მოვიოდი ბატონ დავით. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მომწონს ეხეში ჯდომა, ზოგადად მაგასაც ვამბობ გულწრფელად. იცი როგორ არის? ზოგადად არ მინდა გმირობა. არ მომწონს გმირობა. უბრალოდ რაღაცა მომენტი ძგება ადამიანის ცხოვრებაში. დიდი გოლი შეეხება ეს კაი ბიჭი არის ერთი ეს თავდგირიცია გიორგი და იმან თქვა რა გერმანული იმითიო ახმითო გმირობა არისო არასორი გეგმის შედეგია რომ ერთი ადამიანის გმირობით პრობლემა მოიგვაროს. გმირობა სისულელია, აი ის არა იცი როგორ არის სტრატეგია შესარჩევი. ანუ მე გეტყვით მე როგორ უყურებ მაგანტავს. ანუ ზოგადად გმირობა მე საერთოდ არ მინდა გმირობა. არ მგონია რომ ეს იყოს ის. უბრალოდ არის რაღაცა მომენტი, როდესაც გმირობის გარდა სხვა გზა არ გაქვს, ეხავს. ანუ ამ მეორე ვარიანტია რომ სამარცხვინო იყო. თუ რაიმე არასორია დაიგეგმა, აი მაშინ გმირები გამოასწორებენ იმას და ლაპტებს. ზოგადად ცხოვრება არის ესეთი რომ ანუ რაღაც მომენტში შეიძლება არჩევანი კონდეს არა გმირობასა და ჩვეულებრივად ყოფნა შორის, არამედ გმირობასა და სამარცხვინოობა შორის. აი როგორ სიგი უგუბავას ჰქონდა მაგალითად არჩევანი, როცა უთხრას რომ დაგიჭერთ თუ რამეს არიზამ. და ციხეჯდომა ვინმეს კი არ უხარია. უბრალოდ რაღაც მომენტში დგება ადამიანი ხვდები რომ თუ ციხეში არ წახვალ ტეხავს. აი უბრალოდ ტეხავს და მასე ცხოვრება ჯობია ციხეში იჯდე. მე ესე ვუყურებ ამ საკითხს, როცა ამ ქვეყანაში მართლა პოლიტიკაში გადაწყვეტა მოსვლა სერიოზულად. აუცილებლად უნდა უშვებდე. აუცილებლად უნდა უშვებდე, რომ სანამ საბჭოთა მართლმსაჯულების სისტემა არსებობს, თუ ამას არ დაანგრევ, შენ შეიძლება დაგიჭირონ და იყო პოლიტიკური პატიმარი. გინდა თუ არ გინდა, ესეთი არჩევანია. ესეთი არჩევანი დღეს მოუწია გიგი უგლავას. ხვალ შეიძლება ჩვენ მოგვიწიოს. ზეგ შეიძლება ვიღაცას მოუწიოს. უბრალოდ უნდა გვესმოდეს ზოგადად, რომ პოლიტიკოსებს რო ცუდად ლაპარაკობს ხალხი და სხვა პროფესიის ხალხი უფრო მაგრები როგორია. ამ წუთას პოლიტიკოსებზე გადის ქვეყნის გადარჩენის მთავარი ადგილი. დანარჩენ ბიზნესმენების აჩანან, აბა, სად არიან? ისე სწორია. ანუ პოლიტიკოსებზე გადის, პოლიტიკოსებს იჭერენ ამ წუთას. როდესაც ქვეყანაში დიქტატურა მყარდება, პირველი წინაღობა არის პოლიტიკოსები და ჟურნალისტები. ამიტომ და ჩვენ რა ზგერჩი გადიან ცოტა. არა, ეგრე თქვენ მოგიწევთ, ანუ ისე მეორე ტერორი ჩვენი იქნება. თქვენ იქნებით, რა თქმა უნდა. ამიტომ ეს მე მინდა რომ საქართველოს მოსახლეობამ ყველამ გაიაზროს რომ პოლიტიკური პატიმარი სხვა რაღაცას ნიშნავს. რომ ეს კაცი იმიტომ კი არის ციხეში რამე დააშავა. არამედ იმის გამო რომ რამე არ მოწონდა და ამას ლაპარაკობდა. სხვა ჩმორებისგან განსხვავებით
რომელიც ვერბედავე ლაპარაკს. ის კაცი ლაპარაკობდა და მაგიტოზეს ციხეში. ამიტომ გონია, რომ ეს ამბავი უგულავას დაჭერა. დანარჩენი ჩვენთვის ოპოზიციონერებისთვის უნდა იყოს ძალიან კარგი მაგალითი იმისი, რომ კაცი ციხეში ზის, ჩვენ ჯერ არ ვზივართ. შეიძლება ჩვენც მოგვიწიოს, მაგრამ ჯერ არ ვზივართ. და სანამ ეს კაცი ციხეში ზის, ჩვენ ვალდებულები ვართ. მაგ კაცის სახელით შევთანხმდეთ იმაზე, თუ როგორ უნდა დავამარცხოთ საბჭოთა მართლმსაჯულების სისტემა. აი, ბაბატე, რა ერთხელ შეგეკითხები. მე მართავს ამონებს შენი მოსმენა. აი, არტივეიზას უ გარჩევები მიდის, აი, რუსეთში არსებულ რეჟიმს ეს პუტინის რეჟიმი მართად ამთრგუნველია, იცი? აი, კატრეტის მანქანაში ატარებენ ყველა იმას, რა, ეს ხვაგვარად მოაზროვნებს. პრესვა მიდის რა ყველას. ეხლა დო ცოფდებია თურმე, რომ ეს ნემცოვის სახელებს არ ქვევენ სხვადასხვა ქალაქებში, სადაც რუსეთს აელჩვენ. იქ ხას ავტორიტარიზმია და იქ არის ტლანქი აზიური ავტორიტარიზმი, მაგრამ ძალიან ემსგავსებით, იცი? აი, საქართველოს ხელისუფლება, პუტინის ხელისუფლება ძალიან ემსგავსებია. არის ახლა რუსების საერთოდ ისინი არიან რა, აი, მომთმენები თუ რაღაცა. ჩვენს მომთმენები აღმოჩნდით. ხო, ნუ მეორე ვადის ბოლოა, ამიტომ არ ვიცი, მე ამ წლის იმედი მაქვს, ან მართლა მგონი, ან არ ფიქრობ ამ ქვეყნიდან წასვლაზე, მაგრამ თუ აქ ყველაფერი ასე გაგრძელდა და მაშინ ქვეყნიდან ნორმალური, რაციონალური ადამიანები უნდა წავიდნენ. ძალიან მარტივად, ან მე ახალგაზრდებს სტუდენტებიც პოლია და ზოგადად სულაპარაკები ახალგაზრდებს, როგორ უნდა ვურჩიო? ახლა თუ 1923 წელია, ან 1924 წელი. საბჭოთა კავშირიში. ო, აჯანყება რო იყო, არა, ზაფხულში 24-ს. ხო, ანუ წარმოიდგინეთ, რომ თუ ახლა ეს პერიოდია, ამ ქვეყანაში დარჩენა ხო არასწორი რჩევა იმ პერიოდის ახალგაზრდობისთვის და აქედან ვუყურებ. ანუ მე უბრალოდ არ ვუშვებ, რომ 1924 წელი, უფრო სწორად, ცდელობა კი არის, მაგრამ მგონია, რომ ჩვენ მოვიგებთ, ანუ თავისუფალი ადამიანები მოვიგებთ სისტემა საბჭოთა მართლმსაჯულების წინააღმდეგ, მაგრამ თუ საბჭოთა მართლმსაჯულების სისტემა იგებს, მაშინ ამ ქვეყანაში ახალგაზრდები არ უნდა დარჩნენ, მაშინ უნდა წავიდეთ ამ ქვეყნიდან და ნუ იყოს ახლა გასაგებია, რომ სამშობლო ჰაი და ჰუი და სადღეგრძელოები, მაგრამ იცი რა, როგორ ჩანს არ გვჯერათ თვათ ეგრე. და ამიტომ მოდი ადამიანებს მივცეთ შანსი, რომ სხვა ქვეყანაში მოიწყონ ბედნიერი ცხოვრება. ეს არის სინამდვილეში. ეს ამასაც ამბობს ბიძინა. გაშვება უნდა ყველა სიმართლე. არა, ბიძინა ამას ამბობს, რომ ახლავე წადითო. მე განსხვავებით ამბობ, რომ მე თუ წავაგეთ, მაშინ უნდა ვქნათ ეგანო. თუ სხვა პერსპექტივა არ არსებობს ამ ქვეყანაში, მაშინ ხო, უნდა წავიდ, ნორმალური ადამიანები უნდა წავიდნენ ამ ქვეყანაში, იქნება უფრო მეტი სიღატაკე და მე შეიძლება მოხდეს აჯანყება. და აჯანყებას ახლა როგორ შევარნაძის დროს წავიდა ხალხი 90-იან წლებში და აჯანყება მაინც მოხდა. აჯანყება მაინც მოხდება. უბრალოდ რავი, ნორმალური ადამიანები ამას არ უნდა შეეწირონ, ჩემი აზრით. ანუ ჩვენ მასეთი დასაკარგი ინტელექტი არ გვაქვს ქართველებს. და მე გურულებს კაი სიტყვა ქონდა რა, მთავრობაზე განაწყვეტებული ხალხიო და ყველა ტყეში იყო გასული. ფირალობდნენ. ფირალობამდე ხარ უნდა მივიდეთ. არ ვიცი, ეს ხარ ჩვენ, მე მართა ველი თქვენგან, ხო თქვენ ყოველთვის ისეთი ისიყავით რა, აი უცბად რაღაცა კრეატიულ ბომბას გაისროდით და შოკავდით ყველას. რა გაქვთ გულში და რა საპირებთ? აი, ცალკე თქვენ ახლა, ნუ დღეს უკვე და ფაქტობრივად პროტესტანტი არის. ჩვენ გვაქვს ფორმულა, ჩვენ გვაქვს ფორმულა, რითი შეიძლება საბჭოთა მართლმსაჯულების სისტემის და მის თავში მდგომი ადამიანების დამარცხება. პირველი, რაც აქამდე ოპოზიციას ეშლებოდა და ჯერ ეს არ გაუკეთებია, არის ის, რომ ჩვენ უნდა ვუთხრათ ადამიანებს, რა იქნება ბიძინა ივანიშვილის შემდეგ. თუ ჩვენ ამას ვერ ვეუბნებით, ანუ თავარი მესიჯი არის სქემაა, სწორედ რა იქნება ბიძინა ივანიშვილი, რატო არ იქნება ჩვენს ხელში მართლმსაჯულების სისტემა ისეთი, როგორიც ის აქამდე იყო სულ. თუ ჩვენ ადამიანებს ამას ვეუბნებით და ამას ვეუბნები მარტო მე კი არა, მთელი ოპოზიციური პარტიები ყველა და უგულავას დაჭერა მაგიტო არის მნიშვნელოვანი, რომ უგულავას გამო არის ეს გასაკეთებელი. აქამდე თუ ფეხს ვითრევდით იმის გამო, რომ ნაკლებად ვტკიოდა, ახლა კაცი ციხეში გვიზის ტყუილად. და უნდა ვიცოდეთ, რომ ის კაცი, რომ ციხეში ზის, ის სისტემა, რომელმაც ეს კაცი ციხეში ჩასვა, როგორ ვანგრეთ? ეს ხომ უნდა მოხართ ადამიანია მართა შესა. კი, თქვენ ამბობთ, მაურო, მე მახსოვს რა, რატო ხშირად აა ესა თქვენები ამბობდით, რომ უნდა შევთანხმდეთ, რომ აი ესე ვთქვათ, მართლმსაჯულების სისტემა გასაჯანსაღებელია. კი, უკვე ყველა გეთანხმებათ, მე როგორც მახსოვს. ჯერ სათანადო ემოციით არ გეთანხმებიან, ჩვენ გვიძლია სხვა ემოცია, ჩვენ გვიძლია სხვა ემოცია. ხო, ამიტომ ზოგადად ამაში ახლა, ნუ ძალიან ცუდია და მართლა რაღაცნაირად გვეხმარება ბიძინა ივანიშვილი. კი, ან მომწონს მე ეს დახმარება, მაგრამ ანუ ფაქტია, რომ ასე გამოდის და ჩვენ თუ მართლა ქართულ პოლიტიკურ სპექტს თუ შეუძლია გააზრება პროცესის გარედან დანახვა საკუთარი თავის, მაშინ ამაზე უფრო უკეთეს თვალსაჩინო მაგალითი რა ჩვენ გვჭირს ახლა და რას გვიშვება უბრალოდ ეს ბოროტება, როგორ ამტერებს საქართველოს მოქალაქეებს ერთმანეთს. ბიძინა ივანიშვილს იმის გამო, რომ მას ეშინია თვითონ არ დაეჭიროს ახალმოსულა, რა დღეში აგდებს? ანუ ადამიანს, რომელსაც 5 მილიარდი აქვს, რომ შეუძლია სათაყვანო კაცი ყოფილიყო საქართველოს მოსახლეობის,
მონსტრი გახდა. ანუ არ მონსტრი გახდა ჩოლობრივი იმის შიშით, რომ იქეთ არ დაიჭიროს ვინმე. და მას ეს ემუქრება, კაცო, გან არ ემუქრება ეს რისკი. აი, ასეთ ნაბიჯებს როდგან ვის უნდა უთხრა, რომ ბიზნესში არ დაიჭირო, მე რაც უნდა ვიომო ამაზე. ამიტომ არის დასაშლელი ეს სისტემა. ამიტომ არის დასაშლელი, რომ არ 5 მილიარდიან კაცს რამდენი კარგი საქმის გაკეთება შეეძლო ამ ქვეყანაში, თავის გადარჩენას რო არ ცდილობდეს საქართველოს მოქალაქეებისგან, რომელიც მას საერთოდ არ ებძვიან, საერთოდ არ აინტერესებს. მე ხო საერთოდ არ მაინტერესებს ბიძინა ივანიშვილი როგორი ცხოვრობს, კაცო. უბრალოდ ჩვენ გვიშლის ხელს ცხოვრებაში, იმიტომ რომ შეშინებულია თვითონ. და თვითონ შეშინებული საკუთარი შიშის დასაძლევად დანარჩენებს ებძვის, ჩვენ. აი ეს არის ჩვენ პრობლემა. პრობლემა არა, მაგრამ მართა პრობლემაა, მაგრამ არ ვიცი, ძია გიორგი, ყველა საერთოდ ეს ისეთი როგორ გითხრა, იცი ვის ავსგავს ევდღევანდელ პერიოდს? აი ეს კოტორაშვილი რო იყო, ივანე კოტორაშვილი, გახსოვს? ოჯახში იჯდაფს, აგელოზე ცოლი ყავდა და სოფელი რო ეძახის, ლეკები შემოგესირე, გამოდი კაცო, მაინც ახო, აი ქართველობა ესე ვართ, იცი? აი სანამ არ და ლეკიანობა არ დაიწყება, იქავდე გამომსვლელი არავა და უკვე ლეკიანობის ფაზაში ვართ, იცი? აი ეს არის იაგო მართლეკიანობის ფაზაში. აა ჩვენ ობიექტური მიზეზებიც აქვს ბატონ დავით იმას რაც ჩვენ გჭირს. ჩვენ ვართ საბჭოთა ქვეყნიდან წამოსული ხალხი, რომელიც 70 წელი მონობაში ცხოვრობდა. ჩვენს წინაპრებს, ჩვენი შემშობლების და ბებია-ბაბუების თაობას, რაც კარგი გონია, ის რეალურად ცუდია, რაც ცუდი ეგონა, ის რეალურად კარგია. ყველანაირად, ანუ არ გაგვაჩნია არანაირი მორალური ღირებულებები და სტანდარტები. შესაბამისად, ამ საზოგადოებით манипуლირება არის მარტივი და ჩვენ ახლა გვაქვს შანსი, რომ გამოვიღვიძოთ, აი რაღაც სხვა. თუ მართლა გჯერა ილია ჭავჭავაძის კაცო, წასაკითხია ეს კაცი. ისე მართლა უნდა იყოს. წასაკითხია ეს კაცი. ანუ ის რაც ამ ქვეყანაში ახლა ხდება, ბედნიერი ერი ტყუილა ხო არ დაგვიწერა? ბედნიერი ერი ვართ. ბედნიერი ერი ვართ. და თუ ამას არ მიუხვდებით ეს რას ნიშნავს? ამ ჩვენს ბედნიერ ერობას ნებისმიერი გამოიყენებს ჩვენივე შესაშინებლად და სულ იქნებით. ისეთი ბანძები, ოღონდ ყოყლოჩინა ბანძები, სინამდვილეში რომ ბანძები ვართ, მაგრამ თავ კაცი როგონია თავი, ეგეთი ხალხი თუ აზრზე არ მოვალთ. და რავი, მეტი რა გააკეთოს ბიძინა ივანიშვილმა ჩვენს აზზე მოსაყვანად? მეტი რა გააკეთოს? რა კარგი თქვი რა. იაგო, ორი წუთი დამჩა. მე არ ვიცი, აი შენი აზრი მაინტერესებს, როგორ განვითარდება ეს თემერვალი? ან ნიკოლოზი ჩამოგდებით უნდა თავთავდეს, რა ჩქოაზე მოყარით და რას ფიქრობ? აი აბა 25 დღეში რაიმე კომპრომისზე წავლენ, ან რაღაცა კონსენსუსზე მივლენ, თუ უნდა დავჭაბოთ ქართველებს ერთმანეთს. იცი რა, რე სვლა არის ხელისუფლების ამ წუთას. ო, მაგათი ჯერია, მაგრამ ეს გააკეთეს დღეს აგი. ხელისუფლებამ თქვა, ანუ ოპოზიციამ რო თქვა, რომ თქვენ რადგანაც მაჩმორებთ, ანუ რა პასუხი რა არის, რომ ხელისუფლება გვაჩმორებს, ჩვენ ოპოზიცია ვაღიარებთ, რომ ხელისუფლებამ დაგვაჩმორა და როგორც რაღაცა დამჩმორებელთან დაჩმორებულები ვეახლებით. ანუ მეორე ვარიანტი ხო ეს არის? მართლა ხო ეს არის? ანუ ვისაც ოპოზიცია არ მოგწონთ და იძახით, რომ ოპოზიცია ცუდია, ოპოზიციამ ხო ეს უნდა ქნას? ანუ ეს უნდა ხელისუფლებას ამ წუთას. ო, ეს უნდა ეთქვა. იცი რა, ამას რაც მოყვება, ანუ ის კი არ არის ვიღაცას ეზარება, ვიღაცასთან მისვლა, ეს კი არ არის კაცო. აქ ხო საუბარი ამას რა შეიძლება მოყვეს საბოლოო ჯამში? ეს რო ვერ გამოვა ამ ქვეყანაში, ხო ყველას ესმის, ანუ მართლა რო ვერ გამოვა. არ იმუშავებს. არც იმუშავებს, არც ვერც გამოვა და კაი, ოკეი, ხე ოპოზიცია დაჩმორდა. საერთოდ ახალი ხალხი გამოვა. ანუ ის კი არა, ეს ხელისუფლება წააგებს. სულ არცეთი არ ვიყოთ. სულ არ ვიყოთ არცეთი, ყველანი რო ციხაში ვიჯდეთ, ეს ხელისუფლება მაინც წააგებს. უბრალოდ თუ ეს მოხდება, მე ჩვეულებრივად იქნება შურიზიება და ვერავის, ანუ ვერავის ვერ ეტყვი, რომ შური არიძიო თუ ამას იზამ. და რავი, ახლა მართლა რო შურიზია, ჩვენ ხომ მართლა ყველანაირად ვთქვილობთ გირჩი, რომ შევარბილოთ პოლიტიკური თქვენ კონსტრუქციულები. ხო, შევარბილოთ და ვთქვილობთ, რომ მიუხედავად რომ ძალიან გაბრაზებული ვარ, ანუ მეტყობა კიდეც ეს გაბრაზებული ვარ, ვთქვილობ, რომ ეს ბრაზე მოვთოკო რაღაცნაირად და ვთქვილობ, რომ ვიყო რაღაცნაირად, აი კონსტრუქციული, იმიტომ რომ მე ვიცი რა მოყვება, ახლა რომ ხალხი ქუჩაში გამოვიდეს, ჩვეულებრივად რევოლუცია მოხდეს და არის ქვეყანაში დენთისუნი ტრიალები. კი, არის, ყველა გძნობს. ყველა გძნობს ამას. მე ვიცი რა შეიძლება მოხდეს. მაგალითად, აი წარმოიდგინე რა შეიძლება მოხდეს ყველაზე ცუდ სცენარში. ქვეყანაში ყველა ძალოვანი, ყველა პოლიციელი, პროკურორი, მოსამართლე, სუსის თანამშრომელი არის სისხლის სამართლის დამნაშავე. და ეს იცის ყველა. ანუ ამ ქვეყანაში საჯაროდ აღიარებული ფაქტია, რომ ყველა ძალოვანი არის სისხლის სამართლის დამნაშავე. მართლა რო ხელისუფლება შეიცვალოს და ვინმე მამათი დასჯა მოინდომოს, ანუ ჩვენ მაგალითად გირჩმა წავაგოთ ოპოზიციაში და ვერ გავიტანოთ ის, რომ არავინ არ დასაჯოთ და სისტემა დავშალოთ, ანუ სისტემა გავასამართლოთ და არა ადამიანები. ეს რო ვერ გავიტანოთ და უშვათ და სიტყვაზე რა ვიცი, აი მაგალ კაცი დაიჭირეს აგერ, მისი თანაპარტიელი მოვიდეს და მითხრას, რომ რა სისტემას ასამართლო კაცო, მოსამართლე თადუმაძიდან დაწყებული, ყველა უნდა გავასამართლო.
ეს რო წავაგოთ, ხო წარმოგიდგენიათ, აქ რა შეიძლება დატრიალდეს სამ ქვეყანაში? ეს არის ხალხი. ხო და მეორე ვარიანტი ეს რო არ მოხდეს, არის რომ ეს ხალხი, ვინც ახლა დამნაშავეები არიან, ვინმე გადაიბაროს და როგორც დამნაშავეები, ყველა დავალების შემსრულებელი დამნაშავეები ხელში ჩაიგდოს, ხო წარმოგიდგენიათ, დანარჩენს რას უზამენ, ვინც არ მოეწონება? ჩვენ მართლა გვაქვს ეს საფრთხე ამ წუთას, ჩვენ კომუნისტებმა დაგვიტოვეს ბომბად საბჭოთა მართლმსაჯულების სისტემა და თუ ამას არ გავიაზრებთ, როგორც 90-იან წლებში აუფეთქდით ერთხელ, როგორც მიხეილ სააკაშვილის დროს აუფეთქდით მეორეჯერ, როგორც ახლა აუფეთქდით მესამეჯერ, ოდესღაც კიდე უფრო მეტად აუფეთქდებით, გესმით, ანუ უფრო მეტად აუფეთქდებით და ამ ქვეყნიდან არაფერი არ დარჩება. ეს არ ესმის ამ ხელისუფლებას ამ წუთას და მაგიტომაც, აი რა ვიცი, აი ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ წარმოვიდგინოთ, რომ იქით არიან გიჟები. ანუ ადამიანები, რომელიც არ გელაპარაკ, ომი არ ყოფილა, არავის არ უჩხუბია, ხელი არავის არ დაურტყია, ამ დროს არ გელაპარაკებიან. აი ეგეთი გიჟები არიან ერთ ხარეს და მეორე მხარეს წარმოვიდგინოთ, რომ ვართ ამ ადამიანები, რომელიც ამ ქვეყანაზე აგებენ პასუხს, იმიტომ იქ სულიათ უპასუხისმგებლო ხალხია ამ ქვეყნის წინაშე. და მოდი მოვიფიქროთ რამე გამოსავალი, სადაც აი ის ხალხიც, რომელიც უპასუხისმგებლოები არიან, იმათი დაჭერა არ იყოს თავარი მოთხოვნა, თორე იქ ყველა დასაჭერია. მართლა ყველა დასაჭერია. და ზოგადად თუ მას ეწავა აჯანყება თუ მოხდება, აი ყველა დაჭერის მოთხოვნამ თუ გამოიმარჯვა, აჯანყება მოხდა ყველა დაჭერის მოთხოვნით, მაშინ ხო ხვდებით ამ ქვეყანაში რა ხდება? აი ეგ არ მინდა რომ მოხდეს, იმიტომ რომ წარმოვიდგენ ეს რა შეიძლება იყოს, არც კი მინდა მაგაზე ფიქრი. მადლობა იაგო, კარგი მოსაუბრე ხარ. მართ ამას ეამუნებ შენი მოსმენა და მე ხალხო, აი გოსპელად გეუბნები, სხვაშორის აი სინაპტიკოსებისა გავყვირებია რა. ესე იგი, იწინასწარ მეტყველეს, გუში წიღამე, ესე იგი თავლი იმერეთში და საშინელი ყინვები და რაღაც მზიანი ამეთი იყო. ჰელიოსმა მოგიყოს მზე, მოუგო ყველა სინოპტიკოს და ისე მოუამ ხელისუფლებასაც ისიც. მიდია რაღაც, ვირები დაწვებია რაღაცას და არ არის ის გზა, მაგათი გზა ნორმალურია რა და არ იცი, აი მე ხელახლა ვიმეორებ რა. არავითარი ოპოზიციური გამოსვლები არ იყო თებერვლის რევოლუციის დღეებში. ორი დღე პური არ ქონდა, 450,000 მუშა იყო და დამშეულები იყვნენ და გამოვიდა ქალები. და ჯარები რომ გაგზავნა იმის პეტროგრადის გუბერნატორმა, არასრულეს, იმიტომ რომ ქალები იყვნენ და შივრები იყვნენ. აი კარის და ახლა აქამდე მიდიან ესენი და არც პარტიები აღარ გამოვლენ და არც არავე, ხალხი გამოვადა, ნუ მე ვიყვანთ აქამდე. მე მაინც თვლი რომ აი შეროთკი დენთის სუნი არის, იგზნობა, იცი ეს იგზნობა, აი იმდენი ვიარე გუშინ ერთ 200-მდე ადამიანში ვთ ყველას ეს გაწყობა რომ მოვიშოროთ. არ არის ეს, იცი ქვეყნისთვის საფრთხე შემცველია ესეთი აქამდე მიყვანა ხალხის. დაველოდოთ, არის მე იაგო მართავთვლი რომ ზომიერები ხარ და პრინციპში ეს იდეა თქვენი რომ მართლმსაჯულების რეფორმის გარეშე აზრიც არა აა დიდ წევებს აღა ისე უცხული მოვა და ნებისმიერი აგილოზე რომ დასვა გაურჩხულდება. ნებისმიერი ვინც ახლა მოვა და იწყებს შურის ძიებას და უბრალოდ ჩვეულებრივად დასაჭერი ხალხია, ყველა დასაჭერია. ჩვენ გვაქვს ისეთი მართლმსაჯულების სისტემა, სადაც ყველა ვინც იქ მასში მონაწილეობს, ყველა დასაჭერია სამართლებრივად თუ შევხედოთ. ამიტომ პოლიტიკურად უნდა შევხედოთ. სამართლებრივად იურისტიაბობ ამას. დიდი მადლობა აი ამ საუბრისაც, იაგო, იაგო ხუჩი აღხდა ჩვენი სტუმარი გირჩის თვალსაჩინო წარმომადგენელი და მართადა ვიფიქროთ ყველამ რა, ერმას და ბერმას შესაძლებელია ყველაფერი და არის ამო მართა ყარს ხალხო, ყარს ეს, ყარს რა ხდება ესა გაუგონარი იდიოტობა. მადლობა. მე გემშვიდობებით ხოლმე ხალხო და იცოდეთ არც ნახევარზე ამ ერაბისთან საერთ ამ თემების გაგრძელება იქნება და რაღაცა გამოსავალზე უნდა შევჯერდეთ მთელი ნაცია. ამის ბოლოდ შემეგონი ყველა დღეს. გემშვიდობებით, ხვალამდე კარგად ბრძანდებოდით.